YouTube-ზე როგორც ჩვენ შეგილია ხა იპოვო ძალიან კარგი კრიტიკა, რა ვიცი, სოკრატეს ფილოსოფიის, ხო, მაგალითად, და ძალიან კონსტრუქციული რაღაც დასავლური ხელოვნების ისტორიის შესახებ რაღაც კონსტრუქციული ვიდეო. ამავდროულად ჩვენ შეგილია აუცილებლად არ გაგიჭirdება იპოვო ვიდეო, სადაც ვიღაც ესეთი სანდომიანი ადამიანი ხსნის, როგორ მართავენ დედამიწას რეპტილიური რასის წარმომადგენლები, ან ილუმინატებიან, ასე შემდეგ. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ლიტაგორას ვიდეო პოდკასტს, პოდკასტს, რომელსაც ახლა თქვია საუბრები პოპკულტურაზე. დღევანდელი პოდკასტის თემა იქნება თვით განათლების მიღების ფორმები თანამედროვეობაში, ანუ როგორ შეგვიძლია მივიღოთ განათლება დღევანდელ სამყაროში, როგორ შეგვიძლია მივიღოთ განათლება ინტერნეტში და სხვა წყაროებით. დღევანდელი სტუმარი იქნება კი არა და არის ლაშა მაჭარაშვილი, ადამიანმა, რომელმაც გუშინ დაიცვა სამაგისტრო განათლების ადმინისტრირებაში, გილოცავ პირველ რიგში, რომ დაიცავი. მადლობა, რომ მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში და რომ დათანხმდით, რომ საუბრა ამ თემაზე. პირიქით, მადლობა მოწვევისთვის. პრინციპში შეგვიძლია დავიწყოთ ისე როგორი თემით, ზოგადად იმით, რომ რა არის განათლება, უბრალოდ რა ასოციაციები გვიჩნდება ხოლმე, როდესაც გვესმის სიტყვა განათლება. არის თუ არა ეს ასოციაციები, რომლებიც უფრო მეტად გვაფიქრებს ტრადიციულ განათლებაზე, სიტყვაზე, იგივე უნივერსიტეტზე, საუნივერსიტეტო განათლებაზე. და ზოგადად შეგვიძლია დავიწყოთ იმაზე ლაპარაკით, როგორ ვიცოდით ჩვენ ტრადიციულად, როგორ ვიცნობდით, ასე ვთქვათ, როგორ გვესმის ჩვენ განათლება, როგორ ვიღებდით ზოგადად ადამიანები ისტორიულად განათლებას. ხო, ალბათ პირველ რიგში, როცა გვესმის სიტყვა განათლება, ალბათ პირველ რიგში მაინც ვიწყებთ ფიქრს ფორმალურ განათლებაზე, კი? ფორმალურ განათლებაზე, რომელიც არის სისტემის მიერ რეგულირებული და რომელიც იწყება სკოლამდელი განათლებით, შემდეგ ზოგადი, უმაღლესი და ანუ რაც არის, ასე ვთქვათ, ფორმალური განათლება, ხო, და მაგრამ ამავდროულად, ხო, ეს პირველ რიგში რაც გვახსენდება, მაგრამ თვითონ ყოველდღიურ ცხოვრებაშიც, ანუ ხო, როცა ამბობთ სიტყვა განათლებულს, ხო, შეიძლება აუცილებლად არ გულისხმობდეს თიმას, რომ ვიღაცას აქვს აუცილებლად რაღაც ბაკალავრის დიპლომი ან მაგისტრის დიპლომი, ხო? ფორმალური განათლება, ანუ ყოველთვის არის, ანუ რაღაც ფორმალური დოკუმენტებით, ხო, რაღაც დადასტურებული. მაგრამ ამ შემთხვევაში განათლებულს ჩვენ საერთოდ არ უწოდოთ ეს ადამიანს და განათლებულს შეიძლება უწოდოთ ის ადამიანს, ვინც თავი შეიძლება კარგად ლაპარაკობს რაღაც ლიტერატურაზე, წიგნებზე, რომელიც წაუკითხია, ხო, თქვათ, ან და რაღაც ლაპარაკობს რაღაც იდეებზე, განზოგადებულზე, ხო, და შეიძლება ეს ადამიანზე ვთქვათ, რომ არის განათლებული, ხო? და ასეთი იდეები შეიძლება და ესეთი საუბარი, ანუ ადამიანმა შეიძლება მოკლედ დატოვოს, ასე ვთქვათ, განათლებულის ბჭყალებში შთაბეჭდილება ისე, რომ საერთოდ არ ქონდეს ფორმალური განათლება. და გამომდინარე ვანდედან, ანუ განათლებაში გულისხმობთ, როგორც ვთქვათ, ერთი მხრივ ფორმალურ განათლებას, მეორე მხრივ, ანუ სავსებით რაღაც უფრო სხვა რამეს, შეიძლება იყოს ინფორმირებულობა, შეიძლება დავარქვათ, შეიძლება რაღაცა ერუდირებას დავარქვათ, რაღაცა შემთხვევაში შეიძლება რაღაც კარგი ანალიტიკური აზროვნება ქონდეს ამ ადამიანს და ეს საჩვენებდეს იმას, რომ დედა როგორი განათლებული ადამიანია. და ასე ვთქვათ, მაგრამ ამოდროულად კიდე განათლება შეიძლება იყოს საერთოდ ისეთი რამეც, ალბათ, რომ რაღაცეების, უბრალოდ რაღაცების გაკეთების ცოდნაც, ხო? მაგალითად, ადამიანი, რომელსაც შეუძლია რაღაც შეაკეთოს, ხო, თუნდაც. ადამიანი, რომელსაც შეუძლია, მაგალითად, რაღაც, თუნდაც არის შეუძლია ორიგამის გაკეთება, მაგალითად, ხო? შეიძლება რაღაც დონეზე ესეც ხო განათლებაა, რა, რაღაც აქ, რაღაც ამ დონეზე, რაღაც შესაძლებლობა, რაღაც უნარი და ანუ გამომდინარე მანდ, ანუ სიტყვა განათლება, ხო, ჩემთვის არის ძალიან ფართო. ანუ მოიცავს თითქმის ყველაფერს, რაც შეიძლება ადამიანმა ისწავლოს რეალურად, რა, და რაც შეიძლება შემდეგ გამოიყენოს, ან რაღაც რაღაცგან ბევრი მიმართულებით გამოიყენოს. ანუ განათლება არ არის, მე მგონი, შეზღუდული ტერმინი ნამდვილად, რა, და არის ძალიან ფართო და მიუხედავად და მითუმეტეს არის 21 საუკუნეში ეს განათლება მართლა რაღაც თითქმის შეუზღუდავი ასოციაციები შეიძლება გაგუჩნდეს განათლებასთან დაკავშირებით. და ხო, რაც შეეხება ხა განათლების ტრადიციულ ფორმებს, ხო, განათლება ხა ისტორიულად იყო ყოველთვის რაღაც ყოველთვის ფორმალისტური, ყოველთვისაც ფორმალურ ჩარჩოებში მოქცეული და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ არასოდეს არ იყო სახალხო.
ანუ განათლება ასე ვთქვათ საერთოდ სახალხო სიკეთე დიდი ხანი არა არაც იქცა მე მგონი კი არა ეგრეა არ იქცა დიდი ხანია საკმაოდ ცოტა ხანია მოკეთ რა განათლება არის სახალხო სიკეთე და ძირითადად ხა ისტორიულად განათლება იყო ყოველთვის ელიტების პრივილეგია ანუ მართული პირველი კლასის მიერ ანუ დასავლეთში ან ქრისტიანულ საზოგადოებებში ყოველთვის განათლებას მართავდა სასულიერო პირები და განათლებას იღებდნენ ძირითადად ან იგივე სასულიერო პირები ან არისტოკრატია ხო და ეს არის თითქმის ანუ რავალი საუკუნის განმავლობაში ესე იყო და შემდეგ თქვა შეიძლება ეს არისტოკრატია შემდეგ მიემატა ნუ ეკონომიკური პრივილეგირებული ადამიანები კი დაგვა დიდრები მოკლედ და სასულიერო პირები ან ეს იყო ძირითადად განათლების ბენეფიციარები და გამონერმანდან თან ბენეფიციარები ცოტა იყო და თვითონ ის განათლება რომელსაც ახლა ეს ადამიანები იღებდნენ ხო საუკუნების განმავლობაში იყო უფრო მეტად ალბათ ჩარჩოებში მოქცეული და ყოველთვის რაღაც კონტროლის ქვეშ ან ადამიანს მქონდა ნაკლები თავისუფლება ან იმას გულისხმობ რომ ესწავლა და განვითარებული იყო იმ მიმართულებით რაც უნდოდა ხო რა თქმა უნდა ხა ისტორიას ახსოვს ძალიან ბევრი რაც ავტოდიდაქტი თვითგანათლებული ტიპი ხა რომლებიც ანუ ასე ვთქვათ აგდებდნენ ამ რაღაც კონფორმისტულ გზას და რაღაც ახალს იგონებდნენ და მიდიოდნენ თავიანთი გზებით მაგრამ ეს იყო ძალიან ცოტა ხო თითქოს ჩამოსათვლელი იყო ეს ადამიანები და ასე ვთქვათ მასობრივ კონტექსტში ხო განათლება ყოველთვის იყო ჩარჩოებში მოქცეული და ადამიანი ნაკლებად იყო მოკლედ თავისუფალი რომ განათლებული იყო ისე როგორც მას უნდოდა ანუ განათლებას იღებდა იმ იმის მიხედვით რა კლასა მაღალ როგორც ხვი მაღალ კლასა ეკუთვნოდა ანუ იძულებული იყო გაყოლოდა იმ გზას ხო და ხო ანუ თუნდაც თქვათ აი თუ შეიძლება და დაბალი კლასის ადამიანს ხო ანუ ამაღლებული იყო და მიიღო განათლება ხო ანუ მისი განათლება დიდად არ განსხვავდებოდა ანუ მაღალი კლასის ადგანაც ანუ ამს გულისხმობ რა და ზოგადად არ იქნებოდა ამ ადამიანს ხსაშუალება რაღაც ალტერნატიული ფორმები მიიღო ხო განათლების ან რაღაც ისეთი რამე ისწავლა რაც მას უნდოდა ძალიან ნაკლებად ხო ხო და იმას გულისხმობ რა ანუ განათლება ნაკლებად იყო ყოველთვის თავისუფალი და ალბათ ну დღეს ალბათ განათლების მისაღებად არის საუკეთესო დრო მაგმართულებით ხო აი რატო არის საუკეთესო დრო ალბათ ტექნოლოგიურმა პროგრესმა ალბათ ძალიან დიდი როლი ითამაშა ხო ამ ყველაფერში ხო? კი, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიურ პროგრესმა და მართლა მგონია რომ 21 საუკუნე არის ალბათ აი ოქროს ხანა იმისთვის რომ ისწავლო რაც გინდა. ანუ ყველაფერი შეიძლება მართლა ისწავლო, ისე რომ საერთოდ ახლა და გახვიდე, ხო? ანუ და ინტერნეტი რა თქმა უნდა ხა ამაში ყველაზე კარგი საშუალება ამ გაკეთების რომ ანუ თქვა ინტერნეტის საშუალებით ისწავლო მართლა თითქმის შეუზღუდავა ყველაფერი რაც გინდა. ანუ არის ეს არის შეიძლება თვით განათლებისთვის ხო ალბათ რამდენად შეუძლია ადამიანს თვით განათლებას ასე ვთქვათ მიხედოს 21 საუკუნეში რა საშუალებები არსებობს ხო ანუ სად შეიძლება მიიღოს ადამიანმა უნივერსიტეტის გარეთ დღეს განათლება თვით განათლება ალბათ ხო უფრო მეტად ვიდრე იცი არის თქვათ ხა უნივერსიტეტის გარეცნება შეიძლება ცოტა ფართო იყოს ანუ და შეიძლება საერთოდ არ გულისხმობდეს ეგ თვითგანათლებას ანუ თუ თქვა შეიძლება იყოს რაღაც არის ხა ეს პლატფორმები როცა თქვათ არფორმალური განათლების ფარგლებში შეიძლება იყოს საჯარო ლექციები და ასე შემდეგ და ეგ შეიძლება თქვათ ნაკლებად იყოს თვითგანათლების ფორმა იმიტომ რომ თქვათ მაინც შეიძლება ხდებოდეს მეტნაკლებად ტრადიციული ფორმით ანუ არსებობდეს რაღაც ავტორიტეტი რომლისგანაც იღებ ამ განათლებას მიდიოდე თქვათ ისევ რაღაც ლექციის ადგილას და ასე შემდეგ, მაგრამ აი უშუალოდ თვითგანათლება მე მგონი ეს ისეთი რამეა, რაც ანუ აი მართლა აი ინტერნეტის მიღებული ინფორმაციის ათვისების ამბავში მართლა ეს არის თვითგანათლება ეგ ყველაფერი ნამდვილად კი. თუმცა ინტერნეტის ალბათ უნდა განსხვავოთ, ხო? იგივე მაგალითად კურსერას შემთხვევაში ისო და ისო გარკვეულწილად შესაძლოა ტრადიციულ განათლებათ მივიჩნიოთ ეგ ყველაფერი, იმიტომ რომ უბრალოდ ჩემი აზრით აქ ტექნოლოგიას იყენებს ხო უფრო მეტად უნივერსიტეტი რაღაც კონკრეტული შენ უბრალოდ იღებ ამას დისტანციურად ხო ამ განათლებას და ინტერნეტში მართალი ხარ ალბათ ხო თვითონ ინტერნეტის მისაღები განათლების კატეგორიზება შეიძლება ნამდვილად ძალიან საკმაოდ ბრწლადა ანუ რა რა თქმა უნდა ხა კურსერას ტიპის პლატფორმაზე იღებ უფრო მეტად ისეთ განათლებას რომელიც არის უფრო ახლოს ფორმალურ განათლებასთან და კი არა შე შემთხვევაში თვითონ ფორმალურ განათლებაა ხა ეგ მაგალითად შეგიძლია გახდე დანში ცხოვრობდე და გახდე რა ვიცი რომელიმე ამერიკული უნივერსიტეტის მაგისტრი და ანუ გაიარო უბრალოდ რაღაც კურსები და ან თვითონ ეს მეთოდიკა ხო რომელიც საშუალებითაც იქ სწავლობე ხა რა თქმა უნდა ეს არის მაინც ტრადიციული მაგრამ ანუ ფორმა არა ტრადიციული ხო ანუ უბრალოდ არ ხარ დისტანცი რეგულად სწავლობ, მაგრამ ამ შემთხვევაში საერთოდ ეხა კურსერას კურსები საკმაოდ ძვირი ცხირს, ანუ შესაძ საუბარია უკვე ან ხარისხის მიღებას და შემდეგ, მაგრამ ანუ კურსერას გარდა ხო ეხა კურსერა ანუ როგორც თქვით ეხა ძალიან ის
ფორმალური განათლება მაინც, მაგრამ ასეოს მაინც ახლა საშუალებები, რომლებიც ანუ უცდება ფორმალიზებულ საშუალებებს უკვე. და ანუ საერთოდ ახალი ტიპის განათლება შეიძლება მიიღო და ჩემი საყვარელი რესურსია მაქრო ერთ-ერთი Duolingo ახ მაგალითად, ხო, ანუ ენის სასწავლებელი მაგალითად, რომელიც ახლა რეალურად არ ჯდება არც ერთ რაღაც ტრადიციულ ფორმაში, ხო? ანუ პირდაპირ ანუ ეს არის უფასო პლატფორმა, რომლის საშუალებითაც ანუ შეუზღუდავი რაოდენობით შეიძლება ყოველდღიურად იმეცადინო და ისწავლო ენა მაგალითად, ხო? ზოგადად ხა ენის სასწავლებლად ალბათ ისე ანუ თვით ენის გასავითარებლად ალბათ თვით სწავლების გაგებით, ხო? ერთ ენის სასწავლებლად მართლა 21 საუკუნეზე იდეალური. Babadaboopy? Che cosa? Peter, what are you doing? Speaking Italian. Babadaboopy? Babadaboopy. Peter, you can't speak Italian just because you have a mustache. Babadaboopy. ენის სწავლების გარდა ასევე შეიძლება იყოს თქვა ძალიან ისე ძალიან მრავალფეროვანი სხვადასხვა მიმართულებით განვითარების საშუალებები, მაგალითად ეხა იგივე აი YouTube-ის რაღაც არხების მიხედვით თქვა რაღაც შეიძლება მაგალითად ნახო ძალიან კარგი არხი, სადაც შეიძლება ისწავლო რაღაც ფილოსოფიის საბაზისო მონაცემები რაღაცები, ანუ ისე გაერკვე მაგალითად დასავლურ ფილოსოფიაში, აღმოსავლურ ფილოსოფიაში, რა ვიცი, შეიძლება გაერკვე ხელოვნების ისტორიაში გადასარევად. მაგრამ ყველა თემა შეიძლება გაერკვე ან ნებისმიერ ნიშის შეიძლება იპოვო რა, რადგანაც YouTube-ი ახსენე ეგეთ რაღაცა კითხვა და მე ბადა კიდე გამახსენდა, მოკლედ სადღაც აი ეს განათლებას ვიღებდი რაღაც უფრო გადაღების მიმართულებით და იქ იყო ესეთ ვიღაცამ ესეთი აზრი გამოთქვა, რომ როდესაც საერთოდ გადაიხდით რაღაც საფასურსო იგივე ინტერნეტ კურსებში, ხო, არის ესეთი კურსები, დაფიქრდით თო ისო რამდენად რაღაცას მოგცემს, რომ იმასთან შედარებით რაც შეგძლია უფასოდ იგივე ინტერნეტში, ხო, მაგრამ YouTube-ზე. და ჩემი თავი ხალხ, ჩემ კონკრეტულ მაგალითში მე დამიჭერია, რომ ხანდახან ის ფასი არღირს რაღაცა, ვიდრე ის რაც შეგძლია იგივე YouTube რომელიღაცა არხზე მიიღო ეს ფრაცია. მაგალითად იყო ესეთი რაღაცა, შეიძლება რეკლამაც გინახავს, ეხა არის სერია, არ მახსოვს უბრალოდ ვინა კეთებს ეგეთ რაღაცას, მაგრამ მაგალითად იყო დევიდ მამეტი სცენარისტი, რომელიც ასწავლიდა სცენარების წერას. ეს არის ფასიანი კურსი რა, შეიძლება გადაიხადო და საკმაოდ ძვირი ღირს. მე არ გადამიხდი ამ ყველაფერში, მაგრამ ამის წინათ აღმოვაჩინე აჭარანეთზე, დაიდო უფასოდ. Throw away all the distractions and write something. Every plane needs to have a beginning, middle, and an end. Jean-Luc Godard said, not necessarily in that order. And that's why French movies are so effing boring. და უყურებ ახლა. ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი რაღაცაა, მაგრამ რომ დაფიქრდი ახლა, რომ ცოდნოდა წინასწარო, აი ამაში უნდა გადავეხადო ფული, ალბათ იმ ფულად არ ღირს რა, ანუ იმიტომ რომ ძალიან კარგი საინტერესო რაღაც გამოცდილებას გიზიარებს, მაგრამ იმდენს არა, რომ იგივე ინფორმაცია არ მოიძიო YouTube-ზე უფასოდ, სრულად უფასოდ. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ხშირად შეიძლება იმ ანუ გასაგებია, რომ ეს არის ვიღაცა, ვინც ამ კურსებს ატარებს, სჭირდება ფულიო შემოსავალი კონდეს რაღაც ესე. მაგრამ ალბათ გამოწვევაც არის თანამედროვეობაში, მაგათვის იმდენად საინტერესო გახადონ რაღაცა, რომ ამაში შენ ფული გადაიხადო და იმდენივე მიიღო, რამდენიც შეიძლება YouTube-ზე უფასოდ ვიღაცა უბრალოდ რაღაცა გასწავლოს. კი, მართალი ხარ, ხო, ეგ მაგრამ ჩემს ეს ხა ეგ განსხვავებულად გააჩნია ალბათ საკითხს და გააჩნია ვიდეოსაც, ხო? ანუ მე თქონია ხარ, ხო, ეგეთი გამოცდილებები, ხო, იმიტომ რომ მაგალითად როცა დამჭირვებია იგივე რაღაც სტატისტიკური ანალიზი, მაგალითად რაღაცები, რაღაც კვლევაში, გასაგებია საშუალება, ისე YouTube-ს უნდა მიმართო და ყოველთვის იპოვი ნებისმიერ რაღაც აი ნებისმიერ რაღაც ძალიან რთულ სტატისტიკურ მოქმედებაზე, აუცილებლად იპოვი რაღაც ძალიან კარგი გაიცს, ან ერთს არა. რამდენიმეს და საბოლოოდ ანუ თუ იქნები ცოტა მომთმენი და ცოტა სტრუქტურიზებულად მიუდგები, ხო, ანუ თუ გინდა მოკლედ რაღაც გაკეთება, აუცილებლად იპოვი პასუხს, მაგრამ ანუ არ ვიცი, ალბათ შეიძლება იყოს რაღაც საკითხი, რასაც უბრალოდ შეიძლება ვერ იპოვო, აი თუნდაც უფასო რესურსი და არსებობდეს ფასიანი, ხო? ხო, ალბათ, ხო. და თან მეორე მომენტია, ხა ეს შეიძლება რეგიონის თავისებურებაც იყოს, ხა არ დავიწყოთ რომ პოსტსაბჭოთა რეგიონში ცხოვრობ ჩვენ და აქ ცოტა ანუ იგივე აი ფასიანი კურსი რო უფასოდ შეიძლება ვიპოვოთ რაღაც იმაზე, ანუ ეს ძალიან ბევრი ქვეყანა შეიძლება ეს ვერც მოხდეს, ხო? ანუ ჩვენთან ახლა არ დავივიწყოთ, რომ ანუ ეს ინტერნეტ მეკობრეობა ახლა დიდად არა. ხო, ეგ ხო, ეგ საკითხი ცალკე არის, მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ აი რო უყურებ. მე თავისუფლებას გვაძლევს ეგ ჩანაფიქში. ხო, მაგრამ რო უყურა, აი პრინციპში იმდენად ბევრსაც არ მაძლევდა, რომ ამაში რომ ცოდნოდა, რომ აი ეს IMDS მომცემს, რომ ამაში ფული ალბათ არ გადავიხდიდი, იმიტომ რომ ცოდნოდა წინასწარ, მაგრამ წინასწარ არის, ხო, ხშირად ახლა. როდესაც ან ჩვენ გვაქვს საშუალება რომ უფასოდ ნახოთ და მე შევადარო, ხო? ეგ არის, ხო, მართალია. ხო. ხო, არა, რადგანაც ახსენე, რომ შენ შეგიძლია დაჯდე და
რაღაც მოიპოვა ინფორმაცია, ხო? ანუ დისციპლინასაც მოითხოვს ალბათ, ხო? პრინციპში მიუხედავად თვითგანათლება არის, მაგრამ შენ რაღაც დისციპლინა უნდა. ხო, რა თქმა უნდა, ეს რა არის? ანუ ამაზე თვითონ თვითგანათლებაზე რაც წამიკითხავს, ხო? ზირთადად ამ ყოველთვის ერთ თავარ სიტყვათ ეგ არის ხოლმე მოყვანილი, რომ ადამიანებს მიუხედავად იმისა, რომ რამდენად კარგი რესურსი არ შეიძლება კონდეს, ხო? და რა კარგი კარგი პლატფორმაა, ხო, შედგენილი, ანუ ყოველთვის უჭირს ადამიანს, რომ აინც ანუ აი თვითგანათლება თვით თვითონ წარმართოს მოყიდეს თავის სასწავლო კურსი, ასე ვთქვათ რა, ანუ რაღაცეების კურსი შეიძლება თუ არ იქნება, ხო, თავად დაარეგულიროს ის, რასაც ისწავლის. ანუ ეხა ფიზიკურად ალბათ ცხოვრებისეულად ეხა ყველას გამოგვიწდია, ხო, რაღაცა შეიძლება მოგბეზრდეს უბრალოდ და ანუ თვითონ ეხა ცხოვრებაში მაგხსენდება ძალიან ბევრი მაგალითად ჩემი ნაცნობი, რომელმაც მაგალითად დუოლინგოზე იყებენ სწავლას რაღაც ენისას და შემდეგ უცებ ფანებებენ თავს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოტივაციაც აპირიქში ხა აქ უკვე რა, ანუ თუ გაქვს მოტივაცია და ამავდროულად რაღაც თვითონ საკუთარი რეგი უნდა შეიტანო ყველაფერში, თორე ანუ ეს უბრალოდ რაღაცეების ნახვა, ანუ არა საქმე რა. ანუ რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ გამარტივებულია, თქვა იგივე, მიიღება რაღაც განათლების, ხო? ეს იმას არ გამორიცხავს, რომ ეს შენგან არაა მოთხოვნილი რაღაც, ასე ვთქვათ, თვითონ მოტივირებულობა, ანუ პიროვნული დაჟინების გარეშე არაფერი არ გამოვა მაინც. რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოვა, კი. ხო, აი ზოგადად აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ ამდენი საშუალება თვითგანათლებისთვის და ისე შემდეგ და ამხელა მასალა არის ირგვლივ, რა როლი უკავია ტრადიციულ განათლებას? ანუ არსებობს თუ არა საჭიროება ისე და ისე, ანუ იგივე პრაქტიკული დანიშნულება თუ შეიძლება ჰქონდეს ტრადიციული განათლების მიღებას? რამდენად შეიცვალა ამ მიმართულებით, არის თუ არა დღევანდელობაში რამე ცვლილებაში, ანუ აუცილებელია ყველა შემთხვევაში მიიღო რაღაც ტრადიციული განათლება და თქვათ, ესე ვთქვათ, პრაქტიკულად მე სამსახური იპოვა. მეგონია კი, მეგონია არის კი. იცი რა არის, ტრადიციული ფორმალური განათლება უბრალოდ ისეთი რამეა, რომ ამის ჩანაცვლება, ხო, აი ამ უკიდურესად არაფორმალური სახეებით, ხო, განათლების არის მაინც ძალიან დიდი მომავლის პერსპექტივა, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში, ხო, აი ეს ტრადიციული განათლების ეს თავარი ინსტრუმენტი რაც არის, ხო, ანუ დიგრი გაქვს, ანუ ხარისხი გაქვს რა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში დღესდღეობით მე მგონი ხა არც ერთ ქვეყანაში მასობრივ დონეზე ყოველ შემთხვევაში არ ხდება ისეთი რამე, რომ ანუ ყოველთვის მაინც საჭიროა ეს ხარისხის ხარისხი მაინც არის მოკლედ ყოველთვის საჭირო და მithumetes საერთოდ ანუ პირიქით მე მგონი ისეთ დროში ვცხოვრობ, სადაც ანუ პირიქით ანუ ამ ხარისხის ხარისხების ეს ხდება ხარისხებით ფასსაც კი კარგავენ, ხარისხო კარგავენ რა თქმა უნდა, ინფლაცია ასე ვთქვათ რა, ხარისხების ანუ პირიქით ანუ ამას ძალიან ბევრი მეცნიერული ლიტერატურა არსებობს იმაზე, რომ პირიქით ანუ დღეს ისე როგორც არასდროს არის პირიქით მოთხოვნილი, რაც შეიძლება მეტი ფორმალური ხარისხი, ხო, ანუ შეიძლება ლოგიკაში არ ჯდებოდეს, მაგრამ დღეს არის განათლების ინფლაცია ძალიან სერიოზული მოვლენა რა, ანუ რაც ძალიან ისეთი და ახაც ახლა საქართველოსაც ახლა ძალიან ბევრი იმაზე შეხვდებით, ხო, მაგალითად რაღაც ისეთი ვაკანსია არსებობს, რომელიც საერთოდ არაა საჭირო, მაგალითად იცოდეს სამი ენა და კონდეს აუცილებლად ბაკალავრი იყო რაღაც ის, ხო, ეს არ აღონ ეს არ არის მარტო საქართველოს პრობლემა რეალურად რა, ეს პრობლემა არის ყველგან მართლა, საქართველოსზე ვერ უფრო გამითარებულ ქვეყნებშიც კი არსებობს ეს, ანუ ეს არის განათლების ინფლაცია რეალურად, ანუ საერთოდ ისეთ რაღაცაზე რაც საერთოდ არაა ხო რეალურად საჭირო, ბაკალავრის დიპლომი, ხო, და ხშირ შემთხვევაში მაგისტრის დიპლომი, ხო, ანუ არის მოთხრობილი რომ უნდა იყო ესე და ესე საოფისე სამსახურის, ხო, და მithumetes ეხო სამსახურის მიმართულებითაც, ხო, ანუ ეს მაინც არის დღემდე ფორმალური განათლება, მაინც ისეთი მოცემულობა არის, შეცვლაც არ იქნება ადვილი და მithumetes ეხა ქართულ კონტექსტში, ხო, თან ნუ ისე ყოლე ისე ანუ სამეცნიერო ლიტერატურა აჩვენებს იმას, რომ მაინც დასაქმების შესაძლებლობას მაინც ზრდის თან ფორმალური განათლების ქონა, ანუ ის რომ გაქვს რა საუნივერსიტეტო ხარისხი მაინც იზრდება შენი განათლების და დასაქმების საშუალება და მეორე მხრივ საინტერესო თვითონ ანუ ამზე რამდენიმე თვეა ვმუშაობ მოკლედ კვლევაზე ამასთან დაკავშირებით, ანუ კვლევა ეხება ძირითადად იმას თუ რატომ მიდიან საერთოდ უნივერსიტეტში სტუდენტები, ანუ ასე ვთქვათ აბიტურიენტები, ანუ რაღაც 17 წლის ადამიანები რატომ მიდიან უნივერსიტეტში და რა მოტივაცია აქვთ მიიღონ უმაღლესი განათლება, ხო, და ანუ არაფერი გასაკვირი ამ თვითონ ძირითადად ამ შედეგებში არ არის ესე, ანუ ძირითადი მოტივაცია არის ის, რომ ადამიანები დასაქმდნენ, ხო, ხო, და ამ კითხვასაც პასუხობს, ხო, რაღაც დაახლოებით შენს იმას, რომ ანუ საქართველოს სტუდენტების ან რეპრეზენტატული რაოდენობა, ან ძალიან დიდი რაოდენობა, რომელიც თulis რომ ანუ მათ ეს განათლების მიღება დაეხმარება დასაქმებაში, ხო, აი რამე
თუ მაგ კლევაში იყო რაღაცა რიცხვი ან რაღაცა ინდიკატორი, რამდენი ადამიანი ფიქრობს, რომ დასაქმე რომ დაამთავრებს თუ კონდა ტექ თუ რომ დაამთავრებს, რომ ექნება სამსახური. ახო, აი ეს ძალიან საინტერესოა. იცი რა არის, თვითონ ეს კვლევა ჩატარდა დაახლოებით 900 ადამიანზე, რაც საქართველოს სტუდენტების რაოდენობაში არის საკმაოდ სანდო, ანუ საკმაოდ დიდი შერჩევა, ანუ ნამდვილად შეიძლება განზოგადება ამის და აი გამოკითხული ადამიანების დაახლოებით 80%, ხო? ანუ თვლიდა ამბობს, რომ ანუ სანამ ჩააბარებდა, ფიქრობდა, რომ დაახლება დაეხმარებოდა სამსახურის პოვნაში, მაგრამ საინტერესო რა არის, მე იცი, რომ მეორე, უკვე პირველივე კურსიდან, ხო? ადამიანები ამბობენ, რომ დღეს უკვე ვეღარ დაეხმარება, ანუ ეცვლებათ წარმოდგენა რა. და საინტერესოა ხა, მაგრამ ეს ხა ამ საუბარს ნაკლებად ეხება უკვე ეს, მაგრამ უბრალოდ ხო, ალბათ უფრო რეალობას ეჯახებიან. ხო, მაგრამ ხო, შემდეგ უკვე რეალობას ეჯახებიან, კი, რომ ანუ ფიქრობენ, წარმოგი 80% ფლის რომ დასაქმდება, მაგრამ უკვე სტუდენტი რო ხდება, შეიძლება ვერც დავსაქმდე ხან ჩემი განათლების საშუალებით, მაგრამ რეალურად მაინც, ანუ სხვა მონაცემები აჩვენებს იმას, რომ მაინც მეტი შანსი აქვს ფართო გაგებით, მაინც უფრო მეტად დასაქმებადია ფორმალური განათლების მქონე ადამიანი, მაინც საქართველოშიც. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არ იყოს დიდი წილი პროფესიულად დასაქმებულების, იგი რაღაც კონკრეტულ საგანსრო ავტორებენ. Ну მე ეს ძალიან არამეცნიერულად ჩემი ჩემ მაგალითზე ვიძახი და ან ჩემს წრის და ასე შემდეგ, რომ ზოგადად როდესაც ამთავრებდნენ, მე ძალიან ცოტა თუ შოთ საკუთარი პროფესიით რაღაცა. ხო, აი საკუთარი პროფესია კიდე მეორე მომენტია. ანუ იქ რამდენად ბევრი ადამიანი საქმდება საკუთარი პროფესიით, ეგ კიდე სხვა საკითხია, ეგ. ხო. და ამაზე კიდე საერთოდ ცალკე ბევრი ლაპარაკი შეიძლება, მაგრამ ზოგადად ანუ ის რომ ოფიციალური უმაღლესი განათლების ქონა უფრო მეტად დასაქმებადს ხდის საქართველოში, ეგ არის მოკლედ ფაქტი. ანუ ამაზე შეიძლება. ხო, ამას პრესაში მარტივად შეიძლება თუნდაც იგივე რაც შენახსენე, რომ ამას დაკავშირებით არსებობს კვლევით მონაცემები. ხო, ან თუნდაც ვაკანსიებს ისე რომ დილეტანტურად რო შეხედა მართლაც რო ვაკანსიებს, როდესაც ითხოვენ ყოველს ითხოვენ მე 99% შემთხვევაში ითხოვენ უმაღლეს განათლებას შესაბამისად ლოგიკურიც არის. Look at me, I'm a grad student. I'm 30 years old and I made $600 last year. Bummer, don't make fun of grad students. They just made a terrible life choice. კარგი, მოდი დაუბრუნდეთ ისევ აი იმ თემას, რაც ცოტა ხნის წინ ვლაპარაკობდით ამ ყველაფერზე. რა სახის განათლების მიღება შეგვიძლია, ანუ Duolingo ახსენეთ შენ. კიდე YouTube-ი ვახსენეთ არაერთხელ. რა პლატფორმებია კიდე, სადაც შეიძლება რაღაცა ვთქვათ, დღევანდელ სამყაროში თვანერად მივიღოთ განათლება, ვიდრე ეს ადრე იქნებოდა შესაძლებელი. ხო, ნუ Duolingo-ს და ანუ YouTube-ი, Duolingo ხო ერთი პროფილის პლატფორმაა რეალურად და ნუ ხა YouTube-ის პროფილები შეუზღუდავია, ხო მართლა? ნუ აი ყველა მიმართულებით შეგიძლია რაღაც მიიღო, საბაზო ცოდნა ყოველ შემთხვევაში შეგიძლია მიიღო. ხო და ამასთან ერთად თქვა შეიძლება იყოს პოდკასტები მაგალითად, რომელშიც ძალიან ხშირად განათლება არის გართობასთან ძალიან კარგად შერწყმული, ხო? იგივე თქვა რაღაც მობილობას ზდის, თან ხო სერიოზულად შეგიძლიათ smartphone-ზე ჩაწერო castbox-ი და შემდეგ რაღაც რასაც გინდა მოусმინო და მთელი დღე შეგიძლია გაგართოს კიდე სამ ყველაფერმა და ამადროულად რაღაცებით განვითარდე კიდეც. ხო, მithumetes თუ უცხოენა იცი რომელიმე, ანუ ძალიან ბევრ საშუალებას იძლევა მაგათ ინგლისურენოვანი პოდკასტები. ზღვა არის და მართლა მე ვარ თავახო, მე ვარ ეხა ამას მოусმინო თუ ამას მოусმინო და ამასთან მართლა ნებისმიერ პროფილის კი, უცხოენის პრობლემა ნამდვილად არის. ხო, აი მინდოდა მეკითხა, რამდენად არის, რამდენად შეგვიძლია ქართულ ინტერნეტ სივრცეში მივიღოთ, რამდენად არის ქართული ინტერნეტ სივრცე აი გლობალურ კონტექსში, რამდენად ჩდება, რამდენად შეიძლება ადამიანმა, რომელიც სიტყვაზე იცის ქართული, ხოლოდ მიიღოს რაღაცა ინტერნეტით განათლება. თუ შეზღუდულები ვართ ამაში ცოტა. კარგი იქნებოდა 100 ადამიანისთვის რო იყოს თუნდაც მარტივი საშუალება, რომ პირველ რიგში ინგლისური ისწავლოს, ხო? ხო, მაგრამ ეს ხუმრობით, მაგრამ რეალურად ხო ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა მართლა, კი, იმიტომ რომ იგივე ეს პოდკასტებიც და იგივე ეს YouTube-იც და ანუ ნებისმიერ თუნდაც Duolingo, ხო? ანუ
მაინც არის ადამიანისთვის, ვინც იცის ინგლისური. ხო? ნუ რა თქმა უნდა, სხვა ენა იცი ხო, გადასარევია და შეგიძლია იპოვო, მაგალითად იგივე რუსულად შეგიძლია გადასარევი საგანმანათლებლო რესურსები იპოვო, მაგალითად ერთ-ერთი ჩემ ფავორიტი რესურსია საგანმანათლებლო რუსული არზამას აკადემია, რომელსაც აქვს ფანტასტიკური ისინი ლექციების სერიები, სხვადასხვა საკითხზე პოდკასტების სერიები, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ამასაც და იგივე სხვა ინგლისურ პოდკასტებსაც ჭირდება, ანუ პირველ რიგში ენის ცოდნა, ხო? და ნუ ის ადამიანები, ვინც არიციან ენა, რაღაც არაპრივილეგირებულ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან კი ნამდვილად და მე ხა სიმართლე რომ გითხრა, დიდად არც მახსენდება ქართული საგანმანათლებლო რესურსები ამას. მე გადახსენებ, შენ მითხარი ა პოდკასტის გარეთ საუბრები ნაპოლეონზე რომ მე მომეკონე. ეგ არის ალბათ ერთ-ერთი იმიშვიათ პოდკასტთანგანი, რომელიც ქართულ ენაზე ნამდვილად მოიპოვება, ნუ არის საკმაოდ სპეციფიური ინტერესის, ანუ ძალიან ისეთი ღმად უნდა იყო დაინტერესებული აი უშუალოდთან ბონაპარტისტიკით, ანუ აი ამ ნაპოლეონის პერიოდით, მაგრამ თუ ხარ ხო დაინტერესებული, რა თქმა უნდა, განსარევი რესურსია, მაგრამ აი ვაუ, სიმართლე რომ გითხრა, მე ხლა არ მახსენდება და ეს რა ქონდა ამ პრობლემურია, მაგრამ ამას შეიძლება ქონდეს თავისი მიზეზები, რეალურად თავისი მიზეზები ალბათ აქვს, პირველ რიგში იმიტომ რომ პირველში ალბათ პირველი პრობლემა არის ის ქართული ენა, ანუ ხარ ქონდება საერთოდ ქართული ენა ცუდია, რა ქონდება საერთოდ გულისხმობ, განსაკუთრებით ენა ქართული, მაგრამ პრობლემა არის ის რომ ქართულად ლაპარაკობს ძალიან ცოტა ადამიანი, ხო? ანუ გაწე გამოწე ხა 4 მილიონი შეიძლება იყოს პოტენციური მსმენელი, ხო, ქართული ენაზე და ქართული ენაზე და რამდენი რეალური მსმენელი რამდენია, ამაზე ძალიან ცოტა, ხო, კიდე ნაკლებად, ხო? და გამომდინარე აქედან რესურსების თვითონ შემქმნელიც ალბათ პოტენციური ცოტაა. აი გამნერი იქიდან რა დაბალიგებული სულობა აქვს და მეორე ხო და ეს ღირებულება კიდე მითუმეტეს და ანუ თავი პრობლემა ალბათ ის არის რომ არ უღირს ხო იმიტომ რომ იგივე აი პოდკასტების და ჩანელების ან YouTube-ის არხების შემქმნელები რომ წარმოვიდგინოთ ხო ეხა ძალიან ბევრი მათგანი ცხოვრობს პატრეონით ხო ანუ აკადემიანს იმის ფუფუნება რომ თქვა ყავს მაგალითად 9 მილიონი გამომწერი აკეთებს ძალიან მაგარ რაღაც ვიდეოებს რა ვიცი მაგალითად სამხედრო ისტორიის შესახებ და აკ ის ფუფუნება რომ მისი გამომწერები თვეში 1 დოლარიც რომ გადაურიცხონ ხო ეს ადამიანი თან გამომწერების რაღაცა 10% რომ გადაურიცხოს ყველა მარა ერთ თვეში რომ 1 დოლარი გადაურიცხონ ხო ეს ადამიანი მოახერხებს იმას რომ ფულ ტაიმ იყოს დასაქმებული ამით რა და მთელი დღე გააკეთებს რაღაც ძალიან მაგარ საბოლოოდ კიდე უფრო მაგარ რესურსები გამოვა იმიტომ რომ ეს ადამიანი აღარ იფიქრებს ეხა იმაზე რომ აი სამსახურში უნდა გავიქცე და ეს გავაკეთო და ის გავაკეთო და ნუ ხა საქართველოში ეგ რამდენად შესაძლებელია ეხა ნუ ეს უკვე მეორე საკითხია ხო იმიტომ რომ რამდენად არის ჯერ პოტენციური ბენეფიციარების პოვნა იმიტომ საქართველოს თვითონ საქართველოს გაჭირებული ქვეყანაა მოდი ესე ვთქვა ეხა ხო საქართველოსში რამდენია ისეთი ადამიანები ვინც მოახერხებს ყოველთვიურად გადაურიცხოს ვიღაცას როგორც არ უნდა მოწონდეს მისი YouTube არხი ფული ხო მანდა რომ დავიწყოთ და პოტენციურიც მოკლედ ცოტაა და რეალურიც ცოტაა ვინც ამას დაეხმარება და ეს არებოთ ყველაზე დიდი პრობლემა და გამომერმანდან არც უღირს ალბათ ამ ადამიანს ხო შემდეგ ანუ ეს ყველაფერი ხომ მოიცავს ეხა შენ მეგონი ჩემზე უკეთესად იცი რომ ეს ყველაფერი ამ ყველაფერს ჭირდება დრო და ენერგია ხო უამრავ რესურსს მოიცავს ეხა ეს და რაც შეიძლება უკვე აღარ გიღირდეს, ანუ შეიძლება ანდა შეიძლება ძალიან გინდოდეს, მაგრამ დრო აღარ გქონდეს. აი რა შენ რიცხვსაც რომ ახსენებდი მაგალითად იგივე ან მაღალი ხარისხის მე მაქვს ლაპარაკი ძალიან მაღალი ხარისხის იგივე ინგლისურენოვან არხებზე და ასე შემდეგ იგივე YouTube-ზე რომელსაც გლობალური აუდიტორია ყავს და იმ აუდიტორიის ფარგლებში ყავს სიტყვაზე სადღაც 50000 გამომწერი რა ძალიან ბევრი ითვლება ბევრი არის მაგრამ წარმოიდგინე ახლა ეს რომ ეს არის ინგლისურ ენაზე სადაც გლობალური შენ ყავს პოტენციურად 1 თუ 1 მილიარდზე ხარ წყარს ინგლისურად რამდენი ხარ მაგრამ ძალიან დიდი და დაახლოებით 1000 ჯერ რო გაყო მიიღებ იმ რიცხვს რომელიც შეიძლება იგივე დონის სიტყვაზე გადაცემას კონდეს ქართულ სივრცეში ხო ანუ ეყოლება 500 გამომწერი რაღაცა ხო რაღაც რაც რა თქმა უნდა თვითყოფაც ვერ გახდეს ხო ვერცერთ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში ვერ მისცემს საშუალებას ამ პოდკასტის ან არქივის ან რაღაც რესურსის ადმინისტრატორს რომ სრული დროით იყოს ამით დაკავებული რა თუ ამას არ ექნება რაღაც ალტერნატიული ფონდები მოძიებული თუ რაღაც ამას არ გააკეთებს რაღაც პროექტის ფარგლებში ან რაღაცა სადაც უკვე იმას ექნება ფული ანუ ეს უკვე ალბათ ერთადერთი საშუალება რითაც შეიძლება ეს გააკეთდეს ხო ალბათ არ არის რომ ვიღაცებმა პროექტები წერონ და რაღაცები წარადგინონ და აი ამ საშუალებით მოიპოვონ ხო თორე ანუ ისე როგორც ძირითადად ხდება ხო აი ესეთ რესურსების შექმნა ალბათ საქართველოსში ეს ძალიან პრობლემურია ქართულ ენაზე ყოველ შემთხვევაში ამის გაკეთება იმიტომ რომ ფიზიკურად ანუ არ არის პუბლიკა. ანუ ძალიან მარტივად რო თქვათ. არც ეს თეორია მაგ კიდე არც რამდენად ის არის გამართლებული რაღაცა.
რომ ანუ ენის მოდულობის თემაც თუ არის რა, ანუ არის თუ არა ის, რომ მაგალითად ბევრს ურჩევნია, რომ სიტყვაზე ინფორმაცია მიიღოს ინგლისურ ენაზე, ვიდრე იგივე ქართულზე. ანუ არის თუ არა, არ ვიცი, სნობური მომენტი თუ არის ესეთი, რომელიც არენდობა მაგალითად ქართულ იმას და უფრო მეტად სიტყვაზე, მე ვიცი სიტყვაზე ინგლისური და რატომ უნდა მივიღო სიტყვაზე second hand-დან. ხო, კი, ეგ ნამდვილად არის. კი, ეგ მესაც გეტყვი, ჩემ თავზეც გამომიწდია ეგეთი რამე, რომ აი ეს აი საკუთარი სურვილის მიუხედავად რომ გამოგდის რაღაც სნობურად, ხო? ანუ და ეგ მომენტი ხდება კი ნამდვილად, რომ ადამიანებს, რომელსაც აქ მართლა იმის ფუფუნება და შეიძლება პრივილეგია, რომ რაღაც ერთთან მეტუცხო ენაზე გაეცნოს, ხო, რაღაცას, ხო, შეიძლება მართლა უკვე კონდეს ეს დამოკიდებულება, რომ ქართული რესურსი რა მჭირდება. რა თქმა უნდა, ჩანაფიქ შუა ძალიან ცუდი დამოკიდებულებაა ეს, მაგრამ ნუ ვერც ვერ უზავთ, რომ მართლა ეს არსებობს რა და ანუ ხა ფონდა თუ ადამიანმა უნდა შეძლოს, რომ გააკონტროლოს ეს და ანუ თავის თავს დაუმტკიცოს, რომ ეს არასწორი შეხედულებაა, მაგრამ მაგრამ ამავდროულად ალბათ აქ პრობლემა შემდეგ ისიც მოდის, რომ ამავე ადამიანის რეალურად მორალურ ვალდებულებად უნდა მივიჩნიოთ ალბათ იმავე სახის პოდკასტების და თქვათ რაღაც რესურსების შექმნას, ხო? ანუ უფრო მეტად შეიძლება მოველოდოთ ამას იმ ადამიანისგან, თქვათ, ვინც იცის სხვადასხვა ენები, ხო? როგორც ფიზიკურად მეტი წყაროსად მიექნება, ხო? წდომა. ხო და ადამიანს, რომელსაც აქ რაღაც ესეთ ცნობური დამოკიდებულება ხშირ შემთხვევაში, ხო, საქართველოს ენასთან დაკავშირებით, ანუ აი ალბათ ნაკლებადაც იქნება შანსი, რომ იმან მერე რაღაც რესურსები გააკეთოს ამ ენაზე, ხო? და ეს უკვე ორ მხრიობას იძენს ეს პრობლემა და კიდე სხვა მხარეები შეიძლება, შემდეგ ამას უპოვოთ, ხო? და კი, ეგ პრობლემა ნამდვილად არის, კი, რომ რაღაც დონეზე ქართული არ არის მოდური ენა, კი. მაგრამ ნუ მე მაინც იმედი მაქვს, ხო, შორის რომ რაღაც დონეზე შეიძლება გამოდგდეს ქართული რაღაც დონეზე. ხო, ეს ტენდენცია მეც აქ შემჩნეული, რომ იცვლება და მე თვითონაც სიმართლე რომ გითხოთ, ვცდილობ, რომ რაღაც უფრო მეტად, ანუ ეს გადავაგდო რაღაც ეს ცნობური მომენტები და ხანდახან გამომდის კიდეც რო თქვა. გამომდის კიდეც რო თქვა, იმიტომ რომ მართლა არა სწორი მიდგომა, იმიტომ რომ ძალიან არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ რახან რაღაც ინფორმაცია გაქვს მოწოდებული ქართულად, ეს არ იქნება რაღაც ფასეული ინფორმაცია, ხო? რა არნაირად ეს ამას არ ნიშნავს ერთ ერთ შემთხვევაში. ხო და მე მგონი კარგი იქნება თუ ამაზე თუ ეს პრობლემა რაღაც დონეზე მეც გადაიჭრება, იქნება ძალიან კარგი, მე მგონი კი. ხო, მეც ეგრე ვფიქრობ გეთახმა მაგაში. მოდით რა თემა მაინტერესებს ახლა, გაფილტვის თემა რა, ანუ ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცით რომ როგორც თქვით უკვე რომ სხვა მასალა არის ინტერნეტში და მართლაც ყველანაირი ინფორმაციის და ნებისმიერ თემაზე შეიძლება მოიძიო ინფორმაცია და განათლება მიიღო. მაგრამ რამდენად არსებობს საჭიროება, რამდენად არის იმის საჭიროება, რომ ასე ვთქვათ, მოხდეს რაღაცის, აი შეიქმნას არქი რა, ანუ შენ თვითონ შექმნა არქი, ან გაფილტრო ეს ინფორმაცია და მიიღო, ზუსტად იცოდე რა უნდა მიიღო იმისათვის, რომ მაგალითად კონკრეტული რაღაც შეისწავლო, ან კონკრეტულ რაღაცას განათლება მიიღო. ანუ ჩემი აზრით რთული ალბათ, რომ თუ რა თქმა უნდა ზედესციპლინირებული ადამიანი არ ხარ, რომ შენ უბრალოდ დაჯდე და აი ვსო, მე ხა ვიცი რა უნდა ნახო, მე ვიცი სად მოიპოვო ეს ინფორმაცია, მე ვიცი სად მოიპოვო ინფორმაცია და მივიღო, ანუ გჭირდება თუ არა ვიღაცა, ან რაღაცა თუ შეიძლება ხერხი არსებობდეს იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ გარკვეული, აი ჩარჩოში ჩავსვათ ეს თქვა, ეს ყველაფერი და მივიღოთ ის ინფორმაცია. ან ჭირდება თუ არა რაღაც ადამიანები, რომლებიც მოგცემენ მიმართულებას, რაღაცა მიმართულებს და რა ინფორმაცია უნდა მივიღო, როგორ გავფილტრო მოკლედ ხო თქვა ინფორმაცია. ნუ ახლა მე ამაზე შემიძლია ალტერნატიული კითხვა დაგვსო, ჭირდება თუ არა საერთოდ საჭირო რა საჭირო ფილტრი, ხო? მაგრამ ამაზე მე თვითონ გავცემ ხა ამას პასუხს. ფილტრი არის საჭირო. კი, მაგრამ იცი რა არის, ანუ აი ამ ოკეანესე რო გაავლე ხა შენ პარალელი, ხო? მართლა ინტერნეტი თუ არის ოკეანე, ხო? ამ ოკეანეში არსებობს ძალიან საშიში კუნძულებიც, ხო? და ანუ ეს არის ძალიან საინტერესო საკითხია მართლა, იმიტომ რომ კონსტრუქციული რესურსები ხო ძალიან ბევრია რა თქმა უნდა ინტერნეტში, მაგრამ აი ამ თავისუფლების ფარგლებში, ხო, და მართლა აი ყოველგვარი ფილტრის არარსებობის ფარგლებში, ხო, შეიძლება ძალიან არაკონსტრუქციულ რაღაცებსაც მიადგე, ხო, და მაგალითად აი ჩემი აზრით, ხო, აი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მოვლენა, მაგალითად აი ყელ დედამიწელების მოვლენა თანამედროვეობაში რა, რომელიც არის სრულიად ინტერნეტის პირმშო მართლა. ეს არის აი თავიდან ბოლომდე ინტერნეტის შვილი. და ხა რატო?
კონსპირაციული თეორიის მიმდევრები ყოველთვის არსებობდნენ, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ ზღვა ინფორმაციაში წარმოიდგინე, ამ ადამიანებსაც აქვთ უზარმაზარი თავისუფლება, რომ გაიგონ რაც უნდათ და იპოვონ ის ადამიანები, ვინც მათ ეთან ხმებიან. ხო, ანუ YouTube-ზე როგორ ჩვენ შეგილია ხა იპოვო ძალიან კარგი კრიტიკა, რა ვიცი, სოკრატეს ფილოსოფიის, ხო, მაგალითად, და ძალიან კონსტრუქციული რაღაც დასავლური ხელოვნების ისტორიის შესახებ რაღაც კონსტრუქციული ვიდეო, ამავდროულად ჩვენ შეგილია აუცილებლად არ გაგიჭirdება იპოვო ვიდეო, სადაც ვიღაც ესეთი სანდომიანი ადამიანი ხსნის, როგორ მართავენ დედამიწას რეპტილიური რასის წარმომადგენლები, ან ილუმინატებიან, ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ის არის, რომ აი ამ ფართო ამ ზღვა მასალაში ბოდიშო გაწყვეტი გარი ხოლმე ხდება ხოლმე, აი კამათი რო იმართება ხოლმე ვიღაც შორის და იგივე Facebook-ზე, სადაც შეიძლება იყოს ხოლმე და ვიღაცას რომ უნდა რომ აი და ინფორმაციის რომ აი აქ წერია ეგრე. ნებისმიერ თემაზე შეგიძლია შენ იპოვო რაღაც წყარო, უკვე სანდომიანობის თემა, რამდენ სანდო წყაროა, მაგრამ მე მგონი ნებისმიერ თემაზე შენ შეგიძლია ეს ეგრე წოდებული ფაქტი და შეუძლია ვიღაც აი კამათი რომ აი ლინკი დაუდოს, აი აი აქ წერენ ეგრე, ხო? ნებისმიერ თემა შეიძლება გაამართლო ალბათ ეგრე. აა კი, მაგრამ ალბათ ეს თვითონ ინტერნეტ განათლების პრობლემაც არის ზოგადად, იმიტომ რომ განათლება, რომელიც არ არის კონცენტრირებული, თქვა, წყაროებზე, ხო, და უშუალოდ ბიბლიოგრაფიულ წყაროებზე, ხო, რომელიც არ არის წიგნებზე კონცენტრირებული, არამედ არის ვიდეოებზე, ანუ თუ თქვა, აქამდე იყო რა წიგნი, რაღაც ინტელექტუალური წყარო და დღეს არის რაღაც ვიღაცის საუბარი, ხო, ამ შემთხვევაში и შეიძლება მოკლედ იმის თქვა მინდა რომ შეიძლება ნაკლები ვალიდობა კონდეს, ანუ ძალიან კონსტრუქციულ რამესაც ამ შემთხვევაში შეიძლება კონდეს ნაკლები ვალიდობა, ანუ რა, იმიტომ რომ ნებისმიერ შეიძლება მოკლედ რაღაც ინფორმაცია იყოს ძალიან სპეციფიურად მოწოდებული, ხო? აი სამ დავით, თორსაც პირველ წყაროს მოკლედ არ კითხულობ, ხო, მაგალითად რაღაცას და ამას გაწვდის ვიღაც, ხო? ყოველთვის არის იმის შანსი რომ აქ იყოს რაღაც ვალიდობის პრობლემა და მაგალითად რაღაც რამე ისტორიულ ფაქტს ეცნობი, რომელიმე კარგი იმაზე, კარგ არხზე, ხო, YouTube-ზე. პირველ რიგში ხა ამას საოცრად ეცნობი ვიღაცის მიერ მოწოდებულს, ხო, და შეიძლება ვიღაცასთან შემდეგ აი ამ ფაქტზე ლაპარაკისას, ხო, ვიღაც ისტორიკოსთან, ხო, მაგალითად ეს ამ ისტორიკოსმა გითხრას, რომ ეს საერთოდ არ არის სწორი, ხა შეიძლება ლაპარაკობ, ხო? და ვალიდობა ზოგადად მაშინ გამოდის, რომ ინტერნეტ განათლება ცოტა ნაკლებია მართლა და მithumetes ვალიდობა და ამ ნაკლებობიდან გამომდინარე, ხო? რაღაც დონეზე შემდეგ ეს პრობლემა გადადის, რა თქმა უნდა, მერე იმ კონსპირაციულ თეორიების ვიდეოებზეც, ხო? იმიტომ რომ იქაც იქ უბრალოდ ხა ისედაც, ანუ იქ გასხობა ის არის უბრალოდ, რომ ნაკლებად ვალიდური წიგნების წამკითხველი ადამიანები აკეთებენ ამას, ხო? აქ თუ თქვა ერთხელ შეიძლება ვიღაცა კითხულობს მეცნიერულ წიგნებს და აკეთებს ამაზე საინტერესო ვიდეოებს, იქ ვიღაცა კითხულობს საერთოდ არამეცნიერულ წიგნებს და ამაზე აკეთებს, ხო, ვიდეოებს. ხო და მოკლედ იმის თქვა მინდა რა, რომ ინტერნეტი აძლევს საშუალებას ადამიანს, რომელიც არის დაინტერესებული აი ამ რაღაც მარგინალური ინფორმაციებით, ხო? ძალიან საინტერესო, ძალიან დიდ თავისუფლებას რა. და თან ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ინტერნეტი ხო მარტო ინფორმაციული წყარო არ არის, ინტერნეტი შეიძლება იპოვო თანამოაზრეები. ხო და ან ფაქტობრივად ადამიანი, რომელიც არის მოწადინებული, რომ იყოს კონსპირაციული თეორიები და ინტერესები, კონსპირაციული თეორიებში იყოს მოკლედ ჩართული, ხო? იმას გარდა რომ იპოვო თავისთვის მისაღებ წყაროებს და რაღაც საინტერესო რაღაცებს, ხო? იპოვეს ასე ადამიანებს, რომელიც ამ დაილაპარაკება და დარწმუნდებიან ერთად რაღაცებში და მესამეს გადმოიბირებენ მეოთხეს, ან და ამ ხრივ, ხო, ინტერეს ძალიან სერიოზული დიდი კომუნიტებია, დიდი საზოგადოებები, ეს კონსპირაციული თეორიების შემეგონი გარკვეული ხარ. კი, კი, მართლა ვარ მაგაში გარკვეული, ნამდვილად ვარ გარკვეული, ანუ მართლა ძალიან ისეთი პირადი ინტერესი მაქვს აი ამ კონსპირაციული თეორიების მიმდევარი ადამიანების ასე ვთქვათ აზროვნების ფუნქციონირებაზე რა. როგორ აზროვნებს ადამიანები, ამაზე მაქვს ძალიან დიდი ინტერესი მართლა და ანუ Facebook-ზე რამდენიმე ფილმის ყელდადამიწელების რამდენიმე ჯგუფში ვარ გაწევრიანებული და რა მკითხებოდი შემოიწყდა. ანუ რამდენად დიდი ჯგუფებია და რამ საკმაოდ დიდი ჯგუფებია, კი, საკმაოდ დიდი ჯგუფებია მოკლედ, ანუ რა თქმა უნდა, იქ ყველა შეიძლება არიყოს, ვიღაც შეიძლება იყოს ჩემსავით რაღაცა უბრალოდ ინტერესის გამო, მაგრამ საუბარია ათასობით ადამიანზე. საუბარია ათასობით ადამიანზე, რომელსაც ანუ ის ადამიანები თვლიან, რომ ეხლა მაგალითად მე და შენ თუ გგონია, რომ დედამიწა არის გვალი, ხო? ჩვენ ვართ ტვინგამორეცხილები.
ის არ არის პროპაგანდის. ისინი არიან, ხო, რეალურად ისინი განათლდნენ, იმიტომ რომ იმათქვე ნახეს, რა ვიცი, მაგალითად ზომილი ბრიტანელი კონსპიროლოგის დევიდ აიკის რაღაც წიგნები, სადაც ნუ სადაც რაღაც სიახლე გაიგეს, ან რომელიღაც რაღაც სხვა წიგნები და რომელიც ან ადამიანები რომ დაწერილი წიგნები, ადამიანების მიერ რომელიც არ რაღაც აი რომელიც ტრადიციული მეცნიერებას უკუაგდებს და ანუ თulis რომ რაღაც ყველანი ვართ პროპაგანდის ქვეშ ცხოვრობთ, ხო და ტვინები გვაქვს გამორეცხილი და მოკლედ კი ეს საფრთხეები ნამდვილად არის ინტერნეტში, კი, მაგრამ მეორე მომენტია, რაც რამდენად გვინდა მაინც, რამდენად საფრთხის მომცველი შეიძლება ეს იყოს მაინც, როდესაც მოდის შეზღუდვაზე ლაპარაკი, ალბათ გააჩნი ალბათ რა თემაზე, ხო, ხო, მაგალითად მედიცინის შესწავლას თუ დაიწყებს რაღაცა YouTube-ის საშუალებით და თუ სხვა ის არ გაეცნო სიტყვაზე იქ დაწესებულ რაღაც წესებს და რაღაც შეიძლება ძალიან ცუდ შედეგამდე მიიყვანოს, ხო, რაღაც აუცილებელია. რა თქმა უნდა, ხა ეგეც არის და ნუ YouTube-ზე მეცაც გეტყვი, საერთოდ შეგიძლია ძალიან საინტერესო ისინი იპოვო. მაგალითად, აი სასმელები როგორ უნდა მოამზადო, რომელიც განკურნავს რაღაცები და ხო? ხო, შეიძლება აი ამ ხრივ სხვა შეიძლება რუსულენოვანი სამყაროა ძალიან ფართო. აი ამ არატრადიციული მედიცინის საშუალებას, რომელიც შეიძლება რა თქმა უნდა, საბოლოოდ ძალიან ცუდი შედეგები დასრულდეს შემთთვის, კი და ხო, ალბათ მაგ მიმართულებით შეიძლება იყოს რეგულაციები, მაგრამ მეორე მხრივ მაინც ანუ თვითონ ინტერნეტი იმდენად ფართოა, რომ რამ შეიძლება, ანუ რა როგორ შეიძლება აი თლიანად დარეგულირდეს ეს, ხო? ანუ ძალიან დიდი ტიტანური საშუალება, ტიტანური დალაჭირდება ამას, რომ ანუ ბოლომდე მოხდეს სათვისება და ამ დროულად ის არ უნდა ვიწყოთ, რომ როცა დაიწყება რაღაცეების აკრძალვა, ასე ვთქვათ, ხო, ბჭყალებში. ამ შეიძლება რაღაცები მოყვეს და ანუ საბოლოოდ შეიძლება ძალიან შეიზღუდოს მერე თავისუფლება. ანუ საბოლოოდ ინტერნეტის მოკლედ ამ ინტერნეტის საინფორმაციო წყაროების მთელი სილამაზე ალბათ ის თავისუფლებაცაა, რაც გაქვს, ხო, რომ გახვიდე ამ თავისუფლებაზე. თავისუფლება გაქვს, რაც გინდა ის იპოვო და თუ თქვათ ადამიანებს ანუ რაღაც ნაწილს აეკრძალებათ, ხო, რაღაც ვიდეოების გამოქვეყნება თუნდაც, ხო, ან რაღაც პოდკასტების ჩაწერა, ან რაღაც ბლოგების შექმნა, ხო, რაღაცთან დაკავშირებით, ანუ ხო, მე უკვე ძნელი იქნება გაკონტროლება, სად თავდება მართლა საფრთხის მომცველი და სად შეიძლება იყოს რაღაც მართლა უკვე თავისუფლებისთვის საფრთხე, სად შეიძლება იყოს. და მოკლედ ეს არის ძალიან რთული საკითხი რა. ან მე ძალიან გამიჭირდება ხა იმის თქმა, რომ აუცილებელია კონტროლი, ან არ არის აუცილებელი კონტროლი. ჩემი აზრით, ან შეიძლება ერთეულების რაღაც გაკონტროლება შეიძლება იყოს შესაძლებელი. და ალბათ არის კიდეც აუცილებელი რაღაც ერთეულების გაკონტროლება მართლა როგორიც ანუ გიბარები აი რაღაც არამეცნეული მედიცინის მიმართულებით, ან შეიძლება იყოს თქვა ვიღაცა იყოს შეიძლება ფაშისტი, არ ვიცი. ანუ ესეთი რაღაცების გამოტრება რა თქმა უნდა არის მართებული, მაგრამ აი ფართო დონეზე, ხო, მთელი ინტერნეტის დონეზე. ხო, აი გამოტრება შეიძლება შეიძლება რამდენად გაკონტროლება კი არა, რამდენად შეიძლება თვითონ ინდივიდმა აი ამ ზღვა მასალაში რამდენად შეიძლება ორგანიზება მოახერხოს იმ ინფორმაციის, რომ აი ინფორმაციიდან მიიღოს რაღაც კონკრეტული და აი არ ვიცი პრინციპში აი როგორ შეიძლება მივიდე, როგორ შეიძლება გავიგო სიტყვაზე მაინტერესებს მედიცინა, ხო? და როგორ და არაფერი არ ვიცი სიტყვაზე, მაგრამ უბრალოდ ნუ ვიცი რაღაცა რა, მაგრამ როგორ რაღაცა მიმართულება, ხო? და ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ მე მაინც მგონია, რომ რაღაცა სინთეზი უნდა იყოს აი ამ ტრადიციული აკადემიური მიდგომის, აი ამ არაფორმალური მასთან, იმიტომ რომ ძალიან რთული ალბათ შენ თვითონ კი მაგაში მართალი ხარ, რა ეს რაღაცა მაგაში მართალი ხარ, კი და აქ მეორე საკითხიცაა, ხო, რეალურად გააჩნია მაშინ აი ამ მიზნების, უბრალოდ აი ამ მიმართულებების მიცემის საკითხზე, ანუ ის საკითხიცაა რეალურად რამდენად ღრმად გინდა შენ რაღაცის სწავლა, ხო, და რა სწავლობ თან ამ ინტერნეტ რესურსებით, ხო, მაგალითად ეხა შენ თუ ისე მაგალითად მედიცინა სწავლობ, ხო, ინტერნეტ რესურსებით, ანუ მეორე მომენტია, რამდენად ღრმად შეიძლება იყოს ის ნასწავლი მედიცინა, როგორი კარგი მიმართულება ძალიან უნდა ქონდეს, ხო, მიღებული. რამდენად ღრმად შეიძლება ხო შენ ისწავლო მედიცინა YouTube-ის საფრთხიდან დაგეხმაროს, ხო, მაგრამ ხო, ანუ აი ესეთ შემთხვევაში ალბათ ესეთი რესურსები არის მხოლოდ და მხოლოდ მიმართულების მიცემი შეიძლება იყოს. თუმცა ხო, ბოდიში გაწოდინა, დაამთავრე და ანუ მე ხო მე მგონია, რომ ესეთ შემთხვევაში ხო, როდესაც უკვე ძალიან ტრადიციულ დისციპლინებთან გვაქვს, ხო, საქმე. ესეთ შემთხვევაში მაქსიმუმ ალბათ ინტერნეტ რესურსებმა მოგცეს ძალიან საბაზისო ცოდნა უბრალოდ. აი ძალიან
ძალიან ქვედა ფენის საბადისო ცოდნა და შემდეგ უკვე საჭიროა ისო პირველ წყაროებს თან მისვლა, იმიტომ რომ ჩანაფიქრი ხა მე მგონი YouTube-ი განათლება არც არის ჩანაფიქრი იმისთვის, რომ გახდე მაგალითად პროფესიონალი მედიკოსი ან პროფესიონალი ფილოსოფოსი, ხო? ამისთვის უკვე მაინც გამოვიყენოთ აი ის ფორმალური განათლების პარადიგმები, კი და განსხვავებით ალბათ სხვა დისციპლინების, მაგალითად კინო მე მგონი არის ერთ-ერთი ის მაგალითი, რომელიც ჩემი აზრით შეიძლება ალბათ ინტერნეტში და YouTube-ზე იმდენ ინფორმაცია მიიღო, რომ შესაძლოა ზოგიერთ უნივერსიტეტში არ მიიღო იმდენი 5 წლის განმავლობაში სწავლის დროს, რამდენიც რაღაცა სიტყვას ნახვარ წელიწადში იმდანაც ზღვა მასალა და კარგი მასალა პრაქტიკულს. ანუ მაგალითად იყო ერთ-ერთი ვიდეო უყურებდი, ძალიან კარგი ვიდეო იყო, 10 წუთიანი, როგორ ხსნიდა განათების საბაზისო განათება, როგორ დავაყენოთ, ხო? და ვიღაცას კომენტარად ეწერა, რომ მე ვსწავლობდიო სადღაც ამერიკის უნივერსიტეტში და ასახა და მადლობა რომ ის მასწავლეთო, რასაც წელიწად ნახავარ დამჭირდა უნივერსიტეტში სწავლისთვის, რა. კი. მართალი ხარ. ხო, ანუ მაგალითად იგივე კინო მიმართულებით იყო ერთი პოდკასტი, რომელიც ცნობილი თვითონ სცენარისტები იყო, ვინცაც მიყავდათ ეს პოდკასტი და ხსნიდნენ point of view-ს თემას, რა, ანუ როგორ უნდა სცენარი დაწერო ისე, რომ ვიღაცის თვალთახეთიდან იყოს და 1 საათიანი იყო, მაგრამ და თვითონ ამბობდნენ, თან გადავდნენ, მაგრამ 1 საათში გასწავლეთ ისე, რომ ნახევარი წელიწადი აკადემიის შეგიძლიათ განთავისუფლდეთ იქეთ. კი, ეგ მართალი ხარ, კი, მაგრამ აქაც მე ხა აქ შემოგედავები რას დანაკავშირებით, იცი რა, გაჩნია ხო რა სწავლობ აი ამ კინოში, ხო? ანუ თუ არის აუბარი უფრო პრაქტიკულ უნარებზე, ხო? მაგალითად, აი განათლება ცოტა უფრო პრაქტიკული რამეა, ხო, მე მგონი. ეს ამას შეიძლება იყოს კი ძალიან დროის მომგებიც და ფულის დამზოგავიც, ესეთი სახის განათლება, მაგრამ მე მგონია, რომ თუ თეორიულ საკითხზე მიდიხარ, ხო? აქ მაშინ უკვე შეიძლება გაჩნდეს მაინც რაღაც დონეზე ის პრობლემა, რაც ხდება მედიცინაში. ანუ რას გულისხმობ, ანუ თუ ეხა შენ გინდა გახდე კარგი კინოისტორიკოსი, ხო? ანუ თუ განათლებობაზე არ მაქვს ლაპარაკი და სცენარისტობაზე, ხო? სცენარისტობაც შეიძლება უკვე პრობლემური იყოს მაგ მიმართულებით. მაგრამ თქვა თავთვით რომ ეს არის მაინც პრაქტიკული უნარი, ხო? მაგრამ თუ უშუალოდ ანუ გვაქვს ლაპარაკი ისაც რაც არის სკოლარი, ხო? ანუ აი უშუალოდ აკადემიისკენ თუ წავალთ ისე თქო ვიღაცა იყოს კინოისტორიკოსი ან პროფესიონალი კინომცოდნე, ხო? აქ ალბათ მაინც უკვე ვერასოდეს ვერ იქნები ალბათ იმის გაგიჭirdება მოკლედ YouTube-ით და პოდკასტებით იყო თანასწორი ვიღაცის ვინც არის ამ მიმართულებით ფორმალურად განათლებული, იმიტომ რომ ეხა კინოთეორიაზე რამდენ შეიძლება მოусმინო, მაგრამ ეხა ჯობია რომ აც მაგათ ანდრე ბაზენი წაიკითხო. თუ არ წაიკითხავ ეხა ბაზენს, თუმცა ეგეც შეიძლება თუ განათლებული თვითონ წაიკითხო, ხო? ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უკვე ანუ ეს უკვე ძალა თვითგანათლება და აღარ არის ეს უკვე თანამედროვეობის თვითგანათლება. ანუ როდესაც ან წიგნებზე მიდის საქმე, ხო? აქ უკვე მაინც უფრო ტრადიციულ სპექტში მივდივართ, ხო? ანუ და მაგრამ ასეთ შემთხვევაში პოდკასტს და YouTube-ს შეიძლება ქონდეს უბრალოდ გადასამისამართებელი საშუალება, ხო? ანუ შეიძლება ეცნობოდე რაღაცა ძალიან კარგ ლექციებს, თუნდაც ამასთან დაკავშირებით, ან თქო ვიღაც ძალიან კარგი კინომცოდნის პოდკასტს და შემდეგ თქო ლიტერატურა შენ თვითონ ეძებდე რაღაცეების გასაგებად, რა? ანუ მოკლედ იმის სხვა მინდა რომ ანუ ხავდება ალბათ პრაქტიკულ და თეორიულ უნარებს შორის და როდესაც თეორიაზე არის ლაპარაკი, მაინც ანუ თეორიაში ძალიან შეიძლება წაგადგეს ეს საშუალებები, თანამედროვე საშუალებები, მაგრამ თუმცა იგივე ლექციასაც შეგიძლია YouTube-ზე უსმინო, არსებობს იგივე თეორიული ლექცია. მაგრამ ლექცია ხო არაა თავის თვითონ მიზანი ხო არის. ანუ ლექცია არის საშუალება, ხო? და ანუ მაინც როდესაც ცდილობ რო თეორიულად გაღრმავდე რაღაცაში, ვერ უარყოფ ანუ აი ამ უფრო ტრადიციულ საშუალებებს, რომელიც არის თუნდაც წიგნის ხელში აღება და რაღაც პირველ წყაროების წაკითხვა. ეს რა თქმა უნდა არც უნდა უარყო. ეს რა თქმა უნდა არც უნდა უარყო და რა თქმა უნდა ხა შემიძლია არც არის ხა პოდკასტის და YouTube ვიდეოს მიზანი არც არის რომ შენ გახდე პროფესიონალი ფილოსოფოსი ან პროფესიონალი ისტორიკოსი ან პროფესიონალი აუც კინომცოდნე. მაგრამ ამ შემთხვევაში ხო ამაზე ესენც არის კვლევების მაგ ამასთან დაკავშირებით ნანახი რომ ანუ უშუალოდ ჩვეულებრივ ფორმალურ განათლებაშიც ანუ ეს პოდკასტების საშუალება არის ძალიან კარგ მეტრა დამხმარე რესურსად მიჩნეული, კი, ანუ რომელიც ამაღლებს მაგალითად სხვადასხვა მიმართულებით სტუდენტების ათ мотиваციას ამაღლებს, უფრო მეტად მეტად რაც გასერთობს ხდის თითქოს რა განათლების მიღებას და რაღაცა უფრო მეტად ხარ мотиваირებული, რომ უფრო ისწავლო რაღაცები და მაგრამ ანუ გაჩნია მოკლედ როგორ აღვიქვათ იმას, მიზნად აღვიქვათ ამას თუ საშუალებად, ანუ თეორი, ჩემი აზრით მოკლედ თეორიულ
მეცნიერებებში, აი ეს ალტერნატიული ხერხები, ხო, ინფორმაციის მიღების ვერ იქნება მიზანი. ეს მხოლოდ საშუალება შეიძლება იყოს, მაგრამ პრაქტიკის მიმართულებით, ხო, შეიძლება ეს იყოს მიზანი და ამას თავი დავანებოთ ახლა კინოს და გადაცემას თავიდან დავანებოთ, ხო? ჩემ ეს ახლა YouTube-ის და ისეო თანამედროვეობის ანუ ყველაზე მაგარი ამაში ის არის საერთოდ რო, ანუ ბართლა შეგიძლია ყველაფერი იპოვო, რაც შენ გინდა. ანუ მაგალითად რაღაც რა ვიცი გაზარდო რაღაც სცენარეს ახში ამასთან დაკავშირებით შეიძლება აუცილებლად იპო. ანდა თქვათ გინდა რომ რაც მეგობრები გააკვირო, რა კარგად შეგიძლია თურქულ ყავაზე მკითხაობა. ანუ ამასთან დაკავშირებით შეიძლება იპოვო ინფორმაცია. მოკლედ აი ეს ის რაღაც უშუალოდ პრაქტიკასთან დაკავშირებული. ამის ეს არის ამბობთ ყველაზე კარგი ნაწილი აი ამ იმის თანამედროვეობის რომ ანუ აუცილებლად იპოვი ძალიან ბევრ წყაროს თან რომ რაღაცეები გააკეთო იმის გარეშე რომ წახვიდეს რაღაცა ვიღაცას კითხო და რაღაცა გაიარო რაღაც გზები რეალურად შეცვალა ეს რა დღეს ინტერნეტი გახდა აი თუ დამწყებ ეტაპზე იყო რა ანუ რაღაცას რომ ეძებდი და კითხვას ვავდი რა და გაძლევდა ახსენე დღეს მე მგონია ისო ფიქრობ ხოლმე ფოლდოს რომ არის როგორ ანუ შეიძლება ყველაფერი გაიგო როგორ გავაკეთო რაღაცა როგორ ანუ შეიცვალა ესე და უფრო განვითარებული გახდა ამხრივ ინტერნეტი. Hey guys, this is Austin and today I'm here with my 2017 gaming PC build tutorial. So if you guys have never built a computer before, it is really straightforward. ძალიან სასარგებლოა რა თქმა უნდა ეს ინტერნეტი ამის პრაქტიკული რაღაცების საპონდელად, მაგრამ შეიძლება რაც მეორე მომენტი იყოს, ეს ერთგვარი კრიტიკა იყოს, რომ ცოტა ხوار დაგვასუსტა ინტერნეტმა, რა, რომ ანუ რაღაცების გაგება როცა გვინდა, რომ ვივარ და პირდაპირ გუგლავთ, ხო, რა, თვითონ კომფორტულია, მაგრამ ნუ რაღაც გამიგია ხოლმე ყოველ შემთხვევაში ამაზე კრიტიკა, ჩვენს გაგია, საერთოდ ამაზე კრიტიკა, რომ რა არის ეს, რა გუგზე დამოკიდებულები გავხდით, ხო? ხო, მე მაინც გონია, ბუდი შენ კიდე მე ვასრულებ შენ წედადებას, ანუ მე მაინც გონია რეალურად, რომ ალბათ ისეო ინტერნეტის თუ კონსტრუქციულად გამოიყენებ, ხო? ანუ არ იქნება დამოკიდებული რა. ანუ იდეაში თუ დაგუგლავ, იმიტომ რომ რაღაცები პირიქით ისწავლო და შემდეგ აღარ დაგჭირდეს და გუგლა, ხო? ეს ძალიან კარგია და აღარ გახდები ამით დამოკიდებული და პირიქით ან რაღაცებს შეიძენ და ანუ ინტერნეტის აი ამ ისე ზღვამასალის და ანუ ოკეანის ინფორმაციის ოკეანის გამოყენება შეიძლება ალბათ უფრო როგორც კონსტრუქციულად ისე დესტრუქციულადაც და კონსტრუქციული ხელებში მოკლედ ინტერნეტი შეუზღუდავი და მართლა შეუდარებელი რამეა. მან ორი თემა არის, ერთი ის არის რომ დაჩმოგების მას ერთი მეგობარი მეუბნებდა ერთხელ რომ ისე დამაჩმუნდაო რომ ერთხელ დავგუგლეო რა რიცხვი იყო დღესო რა ამ დროს კომპიუტერზე გაკმარჩვენებ ხო კალენდარი თუნდაც და მეორე ის არის რომ ის რომ დამოკიდებული ვარ ხო მე გამიგია თუნდაც იმ მიმართულებით კიდევ რომ ამდენად ხდება რამდენად გვაზარმაცებს იგივე დამახსოვრების ხრივ რაღაც აუთსორსინგი ხო ხდება რა ხო ყველაფერი არის აქ და შენ უკვე რაღაცაებს ეს შეიძლება კარგიც იყოს არ ვიცი შეიძლება ცუდიც იყოს ზოგიერთ თემაში გააჩნია რომ ანუ მარტივად და ყველაზე ბანალურად და პრიმიტიულად რო ვთქვა ეს არის ინსტრუმენტი ხო კი და გააჩნია როგორ გამოვა ხო ამაზე ლაპარაკობთ ამ ნიმიხანია ხო რეალურად ისე რომ რეალურად გააჩნია თუ საქმიანობასთან ეს იქნება მიზანი თუ ეს იქნება საშუალება ხო და ჩანაფიქში მაინც არის საშუალება ვიდრე მიზანი, ხო? ანუ ის რომ იგივე თუნდაც აი რაღაც დისციპლინაზე რო ლაპარაკობდით, ხო, იგივეზე რო. ანუ კარგია ისე პირველ წყაროებს დაბრუნება, ანუ წიგნის გადაშლა არის გადასარევია და აუცილებლად უნდა გადაშალო და აქაც იგივე იმს ვუბრუნდებით რა, რომ Google-მა არ უნდა განაპირობოს, რა თქმა უნდა, ეხა ბოლომდე დამოკიდებულება და შენ არ უნდა შეწყვიტო, რა თქმა უნდა, აზროვნება, მაგრამ აი ესე ყელმოღერებული კრიტიკაც არასწორია ახლა ეს რა აი რატო იყენებ ყველაფერში Google-ს ხო ანუ რატომაც არ უნდა გამოიყენო რა ვთქვა თუ ეს Google-ის და Google-ული რამე მე მომცემ საშუალებას რომ მე ვარ და აღარ დავგუგლო და მომცემ საშუალებას რომ რაღაცები გავიგო ხო მით უმეტეს ახლა როდესაც გახშეხება თქვა იგივე ტექნიკასთან ხო ანუ ანდა თქვა რაღაც აი მეთან კომპიუტერულ პროგრამებთან ხო რაღაც აკეთებ ანუ ყოველთვის შეიძლება იყოს რაღაც ისეთი რაც არიცი ხო და Google-ო ვიცი ნებისმიერ მონტაჟს როდესაც ვაკეთებ ნებისმიერ მონტაჟის შემთხვევაში ყოველ დაჯდომაზე რაღაც ახალს სწავლობ და
გუგლავ ან YouTube-ზე წერ როგორ გავაკეთო რაღაცა ადო პრემიერში. უბრალოდ იგივე სტატისტიკან დაკავშირებთან. ყოველთვის, ნუ ვუგლებ ჩემს საუკეთესო მასწავლებელ სტატისტიკის მართლა. ხო, პრინციპში შეგვიძლია ნელა დავამთავროთ. ერთადერთი ესეთი თემა, რომელსაც ჯერჯერობით არ შევეხედა, ძალიან მინდა რომ შევეხოთ, არის იდეოლოგიური განათლება, ასე თქვათ. ასულს ხო? იდეოლოგიური განათლება, ანუ რამდენად ანუ იგივე მაგალითად ჩვენ გვსაუბრია ამ პოდკასტის გარეთ. მაგალითად ერთი მხარე არის ჯორდან პეტერსონის მხარე, რომელიც ძალიან დიდი ინტერნეტ ისყავს რა, კომუნა ასე თქვათ, რომელიც მის მხარეს და სიტყვაზე მეორე მხარეს ყოს ჟიჟეკი, ხო, რომელიც ასევე ინტერნეტ მიმია პრაქტიკულად და რომელსაც ასევე ძალიან დიდი ჯარი ყავს მის უკან. მე ხა ეს გამახსენდა უბრალოდ ისე, რომ აი ორი საკმაოდ განსხვავებული, თუმცა მსგავსი ბევრ რაღაცაში ალბათ იდეოლოგია, რომლებიც რაღაც ფილოსოფიას გვასწავლის, ხო, რაღაც პოლიტიკურ ფილოსოფიას უფრო მეტად. ორივე და რამდენად არის აი ესეთი იდეოლოგიური მასწავლებლები ან იდეოლოგები ზოგადად ინტერნეტში გავრცელებული, ანუ რამდენად შეიძლება ამ ყველაფერს ვიღოთ, რამდენად კვეთენ ისინი ერთმანეთს, იმიტომ რომ მაგალითად ნათქვამებს მაგ კიდე შენთვის მონიგეთ რაღაც, რომ აი ჯორდან პეტერსონის ვიდეოზე რა შეხვიდა და კომენტარები რო წაიკითხო, ნუ უმეტესწილად ყველა არის მისი მხარდამჭერი და ფიქრობს რაღაცნაირად რა და ინდანად ბევრი ნახვა აქვს, ინდანად ბევრი კომენტარია, რომ თუ სხვა იდეოლოგია არიცი, გონია რომ ინტერნეტი არის მარტო ეს ამ ხარეს რო ხარ. მეორე ხრივი რო გადახვალ მაგალითად იგივე ჟიჟეკის ვიდეოებზე, აბსოლუტურად სხვა ხალხია, მაგრამ იქაც ინდანად დომინანტია, ინდანად უმრავლესობაშია, რომ იქაც გეგონება რომ მარტო ეს არსებობს ინტერნეტში, ხო? ამ დროს თანა არსებობს ეს ყველაფერი, ხო, ერთად. არ ვიცი ხა რამდენად გამომივიდა კითხვაც, დავიბედი. კი, რასაც ამბობ. კი, მეც მიზანი კარგად, რასაც ამბობ და ხო, ნუ მე მგონია რომ მეტნაკლება და მაინც არის. ანუ მე მგონი მე ხა მეც მის შენი კითხვა როგორიც არის თუ არა იდეოლოგიური რაოფერონები. მოკლედ აი ამ მიღების ამ ინფორმაციაში რასაც ადამიანი იღებ, ხო, მეტნაკლება YouTube-ზე და სხვა პლატფორმებზე, ხო, და მე მგონი არის ხო რეზერვი. და ხო რამდენად შეიძლება ახლა უბრალოდ დამატებასავით რომ გამომივიდეს, რამდენად შეიძლება აი იგივე მაგალითად ერთ აი რასაც ვამბობდი რომ აი იქ არის მარტო ეს მიმართულება, რამდენად შეიძლება მოხდე აი ბაბლში რა, ასე თქვათ, ამ ჩაკეტილ იმაში რომ და ანუ და იგივე მაგალითად ესეთი ტერმინი არის confirmation bias, ხო? ანუ სიტყვაზე მარტო ჯორდან პეტერსონს თუ ისმენ, ხო, გიდასტურებს ყველა და ხედავ იმის გადაჭრას, რომ ეს არის შეფარდება. ან ჟიჟეკიც იგივე, ხო, ან სხვა ვიღაცა მსგავსი. რამდენად ხვდები ამ ტყვეობაში და რამდენად შეგიძლია? ხო, ვიცი, ეგ არის გარდაუვალი ალბათ თუ არ გიქნება თვითკონტროლი, ხო? ან ჯერ ანუ კონსტრუქციულად რო დავიწყოთ ხა პირველ რიგში, მე მგონია რომ მეტნაკლებად იდეოლოგიური რაოფერონება არსებობს ესეთ წყაროებში ალბათ, მე ეგრე მგონია. იმიტომ რომ თქვათ აი ხა იგივე ჯორდან პიტერსონს რო დავიდავანებოთ, ანუ თქვათ აი ორი ძალიან განსხვავებული ის მახსენდება ახლა პლატფორმა, ხო, ამ მიმართულებით, მაგალითად TED-ი მაგალითად, ხო, რომელიც ახლა მეტნაკლებად არის მაინც ეს დომინანტი, ანუ ამერიკული გაგებით მემარცხენე ლიბერალური იდეოლოგიის მატარებელი ძირითადად. ანუ რაც არის რეალურად შეიძლება დომინანტი და სოლური იდეოლოგია, ასე თქვა რა, და მაგრამ არსებობს ანუ ასე თქვა, ანუ TED-ის რაღაც ერთგვარი პოსტკონტკულტურა, რომელიც არის მაგალითად თანამედროვეობაში დამპოვნებული Prager University, რომელიც არის სუბთად კონსერვატიული ეს და ამაზე ახლა კარგი მაგალითი მახსენდება, მაგალითად TED-ზე არის Kimberly Crenshaw, ეს ამერიკელი აქტივისტი ლაპარაკობს ინტერსექსიონალიზმის თეორიაზე, მაგალითად იქ ხსნის, ანუ ამ ქალის ეკუთვნის ეს თეორია და Prager U-ზე შეგიძლია ნახო Ben Shapiro-ს ვიდეო, სადაც Ben Shapiro ანადგურებს ამ თეორიას, ანუ და აქ მეორე მომენტია, უბრალოდ რამდენად გექნება შენ იმისი რამდენი შემოწმებული რომ შენ ამ ყველაფერს შეხედო კრიტიკულად, ანუ და შემდეგ დაეთანხმო რომელიმე. სხვა ქრა ჩანაფიქში არც ერთი, ანუ მე არ მომობ რო ან ერთს უნდა დაეთანხმო, ან მეორეს უნდა დაეთანხმო, ანუ მე მომობ იმას რომ ანუ ადამიანს უნდა კონდეს იმისი ანალიზის უნარი, რომ გაიაზრო ორივე და შემდეგ თქვათ შენთვის მისაღები იპოვო რაღაც, ხო? და მე მგონი მეტნაკლებად ალბათ არის კი ინტერნეტში ამის საშუალება. თუმცა ბოდიშო გაცხნა შეიძლება მე რა გაგრძელო, რომ არ დამავიწყოს პროცესი, რომ ალგორითმი კიდე
თანამედროვე ალგორითმები კიდე გირთულებს იმ საქმეს, რომ ანუ სიტყვაზე ხუთი ვიდეო რომ ნახო ჯორდან პიტერსონს, შეიძლება YouTube-ი აგიხსოს, მაგრამ შემდეგ რაცა ჯორდან პიტერსონისიც და ანუ სხვა მრავალი გასი ვიდეო. ანუ იმის თქმით რომ უბრალოდ აი შეიძლება ამით სრთულდება ალბათ. ხო, მაგრამ ну, майнц, мне мгония, ро შეიძლება ისიც გააკეთო, რომ ერთხარეს კონდეს საჯესტებში ჯორდან პიტერსონის ვიდეოები და მეორე მხარეს კონდეს, ანუ პირიქით საერთოდ სხვა идеოლოგიის, საერთოდ სხვა მიმართულების ისინი ვიდეოები და ну, მე მგონია, რომ მოკლედ შეიძლება რაღაც დონეზე დაკონტროლება და იმ ისიც ალბათ ანუ ეს აი ამ დადასტურების ფენომენი რაცაა, ხო, ყველა გარშემო რო გეთახმება, ანუ ეს ყოველთვის არის ხა ეგ საფრთხე, ანუ ეს ზანცეთი ჩვეულებრივი ფსიქოლოგიური მოვლენაა ხა ეგ, ეს არის ჯგუფის პოლარიზაციის მომენტია, მოკლედ როცა ანუ ჯგუფში ბევრი ერთაზრზე ხართ, მე უკვე მოტივირებულები ხართ, რომ აი თქვენი აზრი კიდევ უფრო გაარადიკალოთ რა და აი ყოველთვის მოხდება და ალბათ ახაც ისო პიროვნული პასუხისგებლობაა, რომ გააკონტროლო მოკლედ თუნდაც შენი შეხედულებები, გააკონტროლო შენი შეხედულები კი არა, უფრო მეტად ანუ ის ინფორმაცია, რასაც იღებ, ანუ არ დაკარგო აი ეს ანალიტიკური მიდგომა რა, ანუ ყოველთვის ყველაფერს უყურო მეტნაკლებად კრიტიკ ყულად რა, თორე სხვა შემთხვევაში ხო მართლა გაქვს შანსი რომ წახვიდე სადღაც, ანუ ჩახვიდე ერთ თეორიაში, რომელიც ანუ ამავდროულად საერთოდ ნიშნავს იმას, რომ ანუ ეს თეორია ან აუცილებლად სწორი იქნება, ან აუცილებლად არასწორი იქნება. უბრალოდ პრობლემა აქ იმაშია, რომ ჩაიკეტები ერთ თეორიაში და ერთ თეორიაში ჩაკეტო ზოგადად მე აღგონია, რომ კარგია. ხო და დრალფერონებს დავამატებ, რომ ანუ მიუხედავად იმისა, რომ ანუ აი თქვათ აი ესე საფრთხეებს ეხება ალბათ ისევ რა, ანუ წეღანრულ ლაპარაკობდით, ანუ ამასთან იმასთან ერთად რომ თქვა შეიძლება შეხვდე რაც ორთოდოქს ლიბერალის და ორთოდოქს კონსერვატივს, ხო, მაინც ან საფრთხე შეიძლება იყოს იმისა, რომ YouTube-ზე აუცილებლად ნახავ ასევე ძალიან ბევრ ფაშიზმსაც. ანუ არ გაგიჭირება თუ გინდა აუცილებლად ნახავ, ანუ ძალიან ესე ნამდვილი ფაშისტების ვიდეოებს ნახავ, სადაც იქნება რაღაც საოცარი, რაღაც არამეცნიერული რაღაცეები, ახსნილი და აუცილებლად ნახავ იმ ადამიანებსაც, ვისაც იქნება მისი აუდიტორია და მისი ისე ის ვიღაცები მოკლედ იმასაც დაეთანხმებიან და მოკლედ ისე პიროვნული პასუხისგებლობა, ის როლი არის ყველაფერში რა, ანუ არცერთ შემთხვევაში მოკლედ არ უნდა მიიღო არცერთი იდეოლოგიის და არცერთი თუნდაც აი რა წამყვანი სამ ვიდეოს ისინი როგორცაც მოცემულობათ რა, ყოველთვის უნდა ეძებო მოკლედ საწინააღმდეგო ჩემი აზრით ნაკლებად, ხო, რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ ყველაფერი რთულია ცხოვრებაში, ხო, და აი ეს პიროვნული პასუხისგებლობის ჩამოწერა არ ღირს რა ყოველ შემთხვევაში, ანუ იმიტომ რომ რამდენად თავისუფალიც არ უნდა იყოს მოკლედ ის საგანმანათლებლო და ინფორმაციის მიღების, უფრო მეტად ინფორმაციის მიღების წყაროები, ხო, საბოლოოდ უნდა დარჩე შენ, ანუ შენ უნდა გახსოვდეს რატო აკეთებ ამ ყველაფერს, რომ შენ გაგქვა სურვილი რომ რაღაც ინფორმაცია მიიღო, ანუ ახლა მოტივაცია სხვადასხვაა, მაგრამ ანუ პირადი პასუხისგებლობა არ უნდა დაკარგო, უნდა აკონტროლო მოკლედ რას ფიქრობ, მე თუმეტეს როცა ესე სენსიტიურ რამეებს ეხება, როცა უკვე იდეოლოგიებისკენ მიდიხარ, ხო, სხვა აღარ არის უკვე თქვა აი ვიცი როგორ შევაკეთოთ გატეხილი ჭიქა, ხო, ეს ანუ როგორ გავთავოთ პორტოხალი, ხო, ანუ როგორ გავთავოთ პორტოხალი, ხო, ეს აღარ არის, ეს სტოპ შეიძლება საშიში რაღაცებს წახვიდე და ანუ როცა ხა შენ ისმენ თურმე რაღაც ადმინების ერთ ჯგუფი რო არის თურმე ვიღაცეებზე ცუდი იმის გამო რომ რაღაც ახასიათებთ, ხო, ამ დროს მე მგონია ღირს რომ ცოტა მეტად რაღაც უფრო მეტი ყურადღება გამოიჩინო და გაარკვიო ჯერ ვინ ლაპარაკობს ამას, რა ვიცი, რას ეყრდნობა ამ ადამიანის ლაპარაკი, ანუ ის ადამიანები ვინც ამას აკომენტარებენ, ვინ არიან, მოკლედ ანუ ყოველთვის პასუხისგებლობა, ანუ ნებისმიერ და არა მარტო იდეოლოგიებში, მაგრამ იდეოლოგიების მიმართულებით მაინც განსაკუთრებით, ანუ თუნდაც ანუ როგორც საჭირო იყო როგორც საჭირო იყო აი სტრუქტურა თვითგანათლების დროს, ხო, ანუ რომ მაინც კონდეს თქვა შემუშავებული შენი ერთგვარი წესრიგი, როგორ ისწავლო რაღაცეები, ხო? ისე არ უნდა დაკარგო აი ეს შენი პასუხისგებლობა რაღაცეებზე, იმიტომ რომ თუ რაღაცა იდეოლოგიის ქვეშ მოექცი, ხო, თუ დაგექცა, მე როკა საში გახდება ეს ყველაფერი და ანუ ჩემი აზრით მაინც ანუ ადამიანს მართებს ყველგან ინტერნეტის ყველა კუნჭულში კონდეს პასუხისგებლობა შენარჩუნებული და ეს თვითშეგნება არ დაკარგოს რა. კარგი. ისე შეგვიძლია დავამთავრო. ერთადერთი შეგვიძლია ვთქვათ, რომ რა დასკვნა გამოვიტანეთ? რა შეგვიძლია ვთქვათ? რა არის? ჩემი ხო, მე ბოდიში კიდე გაგაცხადინე, ანუ ხო დასკვნა ალბათ ესეთი იქნება, რომ ფორმალური განათლება არის საჭირო და არის კარგი რამე.
მაგრამ ინტერნეტი გაძლევს საშუალებას ისწავლო უამრავი რამ, რაღაცეები, როცა პრაქტიკულ რაღაცებს და პრაქტიკულ ცოდნას და უნარებს შეეხება ინტერნეტი, ინტერნეტმა შეიძლება მეტნაკლებად სრულყოფილი ცოდნა მოგცეს, მაგრამ ოდესაც თეორიას შეეხება და ოდესაც რაღაც ღრმა დისციპლინებს შეეხება, ასეთ დროს უკვე ინტერნეტი და ინტერნეტის საშუალებები, ხო, არის უფრო მეტად დამხმარე ვიდრე თავად მიზანი, ანუ თუ გინდა რა თქვა გაუღრმავდე ფილოსოფიას და ისტორიას და მედიცინას, ხო? პოდკასტი და ვიდეო შეიძლება იყოს უბრალოდ დამხმარე შენთვის, ანუ აუცილებლად უკვე ის წიგნები უკვე არის მაინც თავარი, წყაროები არის თავარი. აჰა. და ალბათ, ნუ მაინც ეს რა ქვია, რახან ეს არაფორმალურ ზირთად ეხა არაფორმალურ განათლებას ულაპარაკობთ ჩვენ, ნუ ზირ კიდე ძალიან ძალიან ბევრი ასწეული ალბათ დარჩენილი იქამდე, სანამ არაფორმალური განათლება შეიძლება გაუტოლდეს ფორმალურ განათლებას მაინც, იმიტომ რომ ნუ ფორმალური განათლება ძალიან მედგრად და ეს ძლიერად დგას და ალბათ უნდა იდგეს კიდეც. მე მაინც ფორმალური განათლების კენ ვარ, მაგრამ ნუ კარგია, როდესაც გვაქვს ესეთი საშუალება, მაგრამ ბოლოს რაც თქვით, კარგია საშუალება, კარგია ზღამასალა ინტერნეტში, მაგრამ ყოველთვის არ უნდა დავკარგოთ გონება და არ უნდა დავკარგოთ კონტროლი ჩვენს ამ ინფორმაციაზეც და ჩვენს აზროვნებაზეც, თორემ შეიძლება სკეპტიციზმი დალბა და მეცნიერული. კი, მეცნიერული მიდგომა და ეს რა ქვია, ანალიტიკური და კრიტიკული მიდგომა ყველაფერზე. თორემ შეიძლება ძალიან ინტერნეტი ძალიან ბნელ კუნჭულებში აღმოჩნდეს და მერეკენ გაგვიჭirdes გამოსვლა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ყოველთვის, მე ფიქრობ ძალიან საინტერესო პოდკასტი გამოგვივიდა. გემშვიდობებით და ვასრულებთ. მადლობა. მადლობა მონაწილეობისთვის.